რამ მინდოდა ფიქრებით რამდენჯერ სულდა კარგი სიტყვებით ფიქრები სიტყვებად შენს გადავიწყებას ვერ ერევა თეთრი ალქას გავს ფიქრები სიტყვებად შენს გადავიწყებას ვერ ერევა თეთრი ალქას გავს სიტყვები გულის თაროზე მელნად ქონია Panjara purslat tu გადამექცა სწორია ემოციები ჩემში დღეს ნოლის ტოლია და ალბათ ასე მგონია რომ მე ვარ მელანქოლია და ალბათ ასე მგონია რომ მე ვარ მელანქოლია სხივების გზა მზის უსასრულო როლია ცხრათვალამზე სათვალის მიღმაც რგოლია შავ-თეთრი სიზმრებით თავს ვირთობ ვიზდებით ორი ზოლის ხმაურს მივღვებით შავ-თეთრი სიზმრებით თავს ვირთობ ვიზდებით ორი ზოლის ხმაურს მივღვებით სიტყვები გულის თაროზე მელნად ქონია პანჯარა ფურცლად თუ გადამექცა სწორია ემოციები და ჩემში დღეს ნოლის ტოლია და ალბათ ასე მგონია რომ მე ვარ მელანქოლია და ალბათ ასე მგონია რომ მე ვარ მელანქოლია Amanda bada, imanda bada, hey, da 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 de de da da de de da do, de de de, si quel bigulis taros melnat Korean, panjara purslat tu გადამექცა ემოციები ჩემში დღეს ნოლის ტოლია და ალბათ ასე მგონია რომ მე ვარ მელანქოლია და ჯადო მე დღეს შოუში პრეზენტაცია მქონია ჯადო დღეს შენ შოუში პრემიერა მქონია ჯადო მე დღეს შოუზე პირველად ვარ მგონია that you are, baby, yeah, yeah. Achi Purtseladze. Achi, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან, მოკლედ ჩამოხვედი და გსტაცეთ ხელი და მოგიყვანეთ ჩვენთან შოუ. ძალიან კარგი წქენი. დიდი მადლობა კეთილი იყოს ჩემი ფეხი შენს ოჯახში აი აქ. გაიხარეთ. თუ შეიძლება დაბრდანდეთ. მადლობ. უჩაბათი საღამოს 10 საათი და იწყება თქვენთვის საყვარელი პოზიტიური გადაცემა სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. რაც ადამიანი გაჩნდა დედამიწაზე, მის მერე იკვლევენ რა არის სიყვარული. ლტოლვა, გრძნობა, ნდომა, ნება, რთოლვა და ჟრჟოლვა. რომელია სიყვარული? თუ ეს ყველაფერი ერთად. უიმედო სიყვარული, ერთი ნახვით შეყვარება, ვალდებულება სიყვარულში, ძალად სიყვარული, ტრადიციების გამო სიყვარული, სიყვარულის დანგრევის მიზეზი, რას ვერ პატიობენ შეყვარებულები ერთმანეთს. უამრავი კითხვა, უამრავი პასუხი, მაგრამ არაფერი არ გვშველის. არ დავნებდეთ, მაინც გვეშველება. შეგვიყვარდა. ეს ის არის, ვისაც მთელი ცხოვრება ვეძებდით და ვიპოვეთ. მოვიდა ბედნიერება და უცბად აღმოჩნდება, რომ ეს ის არ არის. და იწყება თავიდან თავდავიწყება. ზებნა და ორომტრიალი.
ჭეშმარიტი სიყვარული ერთხელ მოდის თუ შეიძლება შეგვიყვარდეს ორჯერ ან სამჯერ. მოკლედ, ვნახოთ რას ფიქრობენ ჩემი სტუმრები. ერთი რამ დანამდვილებით ვიცი. სიყვარული ნიჭია და ვისაც ის არ განუცდია, მე მას ვუსურვებ განიცადოს და ბედნიერი იყოს. სხვა რაკურსით დანახული სიყვარული. დიდი მადლობა რომ მოხვედით. მოკლედ ძალიან ლამაზები ხართ. მაიკო, კომპლიმენტი უნდა გითხრა ჩემო კარგო, იმიტომ რომ ძალიან კარგ ფორმაში ხარ და გიშრომია, გიღვაწია და მაიკო, მე გისურვებ რომ შენ ძალიან მალე შეყვარებული იყო და გადაცემა სიყვარულზე. გიორგი, ყველაზე სტაჟიანი შეყვარებული ხარ, რა არის შენთვის სიყვარული? სიყვარული არის ცხოვრების აზრი ჩემთვის და ალბათ ყველასთვის. თუ სიყვარული არ არსებობს, ამ ქვეყნას საერთოდ მე მგონი აზრი არა, ხო, ყოფნას. თუ არ გიყვარს არავინ და მაშინ ცხოვრობ წამებაში და რაღაცა სულ უარყოფით ემოციებში. ხო, მაგრამ შეიძლება ალბათ ერთი და იგივე ადამიანს შეუყვარდეს რამოდენიმეჯერ, ხო? რა თქმა უნდა, ეს ხო არ არის რაღაცა ტაბუდადებული თემა, რომ მაინც და მაინც ერთხელ ვიღაცა თუ შეგიყვარდა, ის უნდა გიყვარდეს მთელი ცხოვრება. სიყვარული არის ცვალებადი რამე, ადამიანები ციცვლებიან ყოველ 10 წელიწადში ალბათ ადამიანს შეიძლება ძალიანად ეცვლება სოფხედველობა და საერთოდ სამყაროს მიმართ შეხედულება და ადამიანები იცვლებიან, შეიძლება ჩვენ ერთ პერიოდში მეგობრები ვიყოთ ადამიანები და ერთი შეხედულება გქონდეს, მერე შეიძლება ჩვენი შეხედულებები გაიყოს და ამიტომ შეიძლება რომ სიყვარული ადამიანმა ანუ გაწყვიტოს თუ შეაჩეროს თუ დაამთავროს და ახალი სიყვარულიც მოვიდეს, ამას არ არის. მაიკო, ადრე სულ სხვანაირად იყო, ძალიან იშვიათად ცილდებოდნენ ცოლ-ქმარი, შეყვარებულებიც თუ დაუშვათ ერთად დადიოდნენ და იცოდა საზოგადოებამ, რომ მათ ერთმანეთი უყვარს, დღეს ძალიან ჩვეულებრივად ერთს წავიტირებთ და დამთავრდა. რა არის ეს? შენ როგორ ხსნი ამას? შენეული ახსნა. ახსნი ჩემი გადმოსახედიდან, შემოქმედი ადამიანის გადმოსახედიდან ბეზრდება ერთ და იგივე ურთიერთობა შემოქმედს, იმიტომ რომ ჭირდება ახალ-ახალი ცუდად არ გამიგოთ მუზა იმისთვის, რომ გააგრძელოს და წეროს მუსიკა. მე მაგალითად ბიჭი, როგორც ბიჭი, ეგრე არ მაინტერესებს, მაინტერესებს როგორც ჩემი მუზა. მე ასე ავირჩევ ვიღაცას და მე ჩემთან, ჩემს საკუთარ სამყაროში, ანუ ის ბიჭი არის რამოდენიმე ხანი. ხო, ახლა გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის, მოდი დავაკონკრეტოთ, იმიტომ რომ ანუ არ ფიქრობთ რაიმე საშინელებას ვლაპარაკო? არა, იმიტომ რომ აი უთმად ამენ. თუ სწორად გამიგებენ, ან პირიქით, მე ყველაზე აკადემიოსილი წინადადები ვთქვი, ეხლა ანჩი დამეთანხმები. თუ სწორად გაიგებთ, ისხმება, ხო, აი ვნებალტოლვა, ჟრჟოლვა. ძალიან ანუ ძალიან არა, მაგრამ საკმაოდ ისეთი ასაკი მაქვს და ჯერ მე ეგეთი ჟოლბები და ვნებები არ განმიცდია, იმიტომ რომ ჩემი ვნება არის მუსიკა. ნახოთ, ეხლა ახალი ვიზუალით შეიძლება ვნებებიც განვიცადო. ბატა, ჟრჟოლვაზე გაგეცინა. ბოლოს როდის გაგაჟრჟოლა? აშლამა რომ შემოუტანა. მოგესალმებით პირველ რიგში ყველას და მყეთილი იყოს ჩემი ფეხი. გაიხარე. მე მგონია მაინც ყველა ადამიანს ინდივიდუალური დამოკიდებულება აქვს. 13 წელია დაოჯახებული ვარ და ერთი ცოლი გყავს, რაც დაქორწინდი, ხო? კი ბატონო. როგორ არ მოგბეზდა? არა. არა, მართლა ჩხუბობთ ხოლმე თუ არა? როგორ არ ჩხუბობ? ჩხუბობთ კი არა, საშინელებები ხდება, როგორ ყველა ჩვენ ადამიანები ვართ და ხდება რაღაცეები, როცა ვერ უგებ რაღაცა ანისი არ იქნება, მაგრამ მობეზრება ეხა ძირითადი რა არის კონფლიქტი თქვენი? ალბათ ჩემი რაღაც მაინც აი ამ შემთხვევაში შეიძლება დავეთანხმო მაიკოს, რომ ჩვენ შემოქმედი ადამიანებს გვიწევს რაღაც გასტროლზე ყოფნა, ღამის თენებები. რა თქმა უნდა, ალბათ ცოტა ეჭვიანობა მაინც განაპირობებს ამას. ხანდახან ეხა მარტო როგორ იმართლებ ხოლმე თავს? თავს არ ვიმართლებ, მე უბრალოდ კიდე ვიმეორებ, რომ ჩვენ დაუშვათ იგივე кейფი და ასე შემდეგ და რაღაცა მომაბეზრებელი ალბათ ეხა ქალისთვის ეს ყოველთვის რა და სულ кейფო? ფაქტიურად კი.
ძალიან მომწონს შენ ესეთი საყვარელი რო ხარ, ნიჭიერი და რაღაც ისეთი მინდა უხერხულ მდგომარეობაში ჩაგაგდო და დაგიბრუნდები, შეიძლება ხო? რატო უნდა ჩაბაგდო? ხო შიდობა. გეუბნები. დათო სიყვარული, რაღაცა ხარხარით მიდის ამ სიყვარულზე. რამდენი ადამიანი ყოფილა შენ ცხოვრებაში, რომ აი დატანჯულ ხარ, უარი უთქვამს ქალს და აი ღამეები არ გძინებია. ჩემ ცხოვრებაში ყოფილა ყველაფერი პრინციპში. აი რაც კი შეიძლება რომ ყოფილიყო, ყველაფერი იყო. ისიც იყო სიყვარული, რომ გონია სიყვარული ამ დროს სხვა რაღაცა. ანუ ძალიან ისეთი ბევრი რაღაცა ის კომენტებია, რაც შეიძლება იმ მომენტში იყოს მცდარი. მაგრამ გონია რომ ეს არის რაღაცა. მაგრამ პრინციპში მაინც ყველაფრის თუ საწყისი არის სიყვარული და კარგისაც და ცუდისაც პრინციპში რა. აივანთან სიმღერა რაღაცა წერილები იმდენი რომ ამღერი რომ ხა აივანთან ნუ გამამღერებ. არა ხა წერილები და რაღაცები შეიძლება კი მაგრამ აივანთან სიმღერები და ეგეთი რაღაცები არა. ბექა აი აივანსაც შეეხება ზამბოჟი მივერი. რამდენ აივანთან გაქვს ნამღერი? რამდენ არა ერთადაც მიშენებებთან. ზამბოჟი მივერი. აი ერთადერთი ჩემი აი რაღაცა green card-და იყო აივანთან სიმღერა. და ერთი და იგივე აივანთან მღერო. რა თქმა უნდა, ერთი და იგივე აივანი, ერთი და იგივე ადამიანი. ერთი და იგივე ადამიანს მღეროდი შეიძლება სხვადასხვა აივანთან. შენ როგორ არის? სიცვლი და ის გარბოდა, გაურბოდა და ეს მიდიოდა. ხა დასასვენებლად იყო. ყველაზე ბედნიერი ხარ იმ დროს, რომ შენ გიტარით, შენ თელს არ შენ ბიჭებთან ერთად შენ დაგეძებ თუნდაც ამ სიმღერას აი მიუზღდი ხალხს. სუფრა, გიტარა. ეს არის აქ ხარ აი 100 პლუსი. აქ ყველაფერი წაკითხულია, აქედან იწყება ასე ცოტა ჟარგონად უკვე მოგრეხილია ის უკვე ობიექტი და შემდეგ დადიხარ ცოტა ისე. გიორგი, სიყვარული არის იმდენარი, რამდენი ადამიანის არის შეყვარებული, ხო? ყველა ინდივიდუალურია. ყველა ქალთან თავისი სიყვარულის რაღაცა ელფერები არსებობს, ხო? მე ხომ მეორე ცოლი მყავს და ვარ მე-16 წელია მე ჩემს ცოლთან და დღემდე შფოთვები და გრეხვები დღემდე მჭირს და ეხლა რა ვიცი როგორ ვიცი. აქ კი? კი, აბა მაშინ რატო ვიქნები, ხო? არ ყოფილა რომ განელდან კი, მოგვეძდა. ეტაპები ყოველთვის არის რაღაცა ხდება. და მაგ დროს რა ხდება? აღარ გიყვარს თუ არ ვიცი, რაღაცა გარდატეხა ხდება, რაღაც ქიმია, რაღაც თავისა შვება, ასაკი შენი გადაფასებების მომენტში ადამიანი შეება იმ მომენტში არ იყოს სავალდებულო გვერდში იდგას და ამიტომ წყნარადმა გადაიტანოს აპდეიტი და მე ისევ გააგრძელო ურთიერთობა. აჩი შენთან როგორ ხდება? იმიტომ რომ შენ გქონდა ისეთი რაღაც პატარ-პატარა სკანდალები, რაღაც პირველ. რატო ესე რატო გაიკვირვე? არა, ნუ პატარა გისმენთ, ხო და ჯერ ვაანალიზებ რამდენად ინფორმირებული ხარ ჩემი ისტორიით. შენ დაცილდი პირველ ცოლს. მადლობთ, იყო ეს ამბავი, დიახ. კი, და მაინტერესებს რა მოხდა? ეს იყო ადამიანური კონფლიქტი, დამთავრდა გრძნობა, თქვენი ვნება დაიშალა, გაიყარა თუ აორთქლდა რა მოხდა? ჩვენც მაშინ არც თუ ისე დიდები ვიყავით და რაღაც ერთად გავიზარდეთ და გამოდიოდა რომ მეც რაღაცა ვზრდით, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვთქვათ ახლა მამაკაცები ყოველთვის ვართ მოტივირებულნი იმაზე რომ გოგონა მოიყვანო რაღაც შენს ყაიდაზე და გაზარდო ისე როგორც შენ გინდა, იმიტომ რომ ასე თუ ისე ეს ესეა. მე იმიტომ აღარ გაინტერესებს. არა, მაგიტომ არა, რაშუაში ეგ თუ მან თუ დაკარგა თავისი ინდივიდუალურობა, მაშინ დამთავრებული ამბავი უკვე თავიდანვე, მაგრამ მოდი ხან პოლემიკას ნუ გავწევთ, იმიტომ რომ მე მასში როცა პატარები ვიყავით, რაღაცა ვდებდი, როგორ ანუ უნდა იცოდეს ხალხმა მე რამ სიამოვნებს, ხო? მე მგონი ასე, იმიტომ რომ მე რაღაც უნდა გრძნობდეს თავში, არ უნდა სანამ გრძნობ და სანამ ამამდე მიყვა, ნახომდის დავუბერდით, გადავშენდით. ანუ პირველი ჩვენი დაშორება გამოიწვია იმან, რომ იქ ცოტა ეჭვიანობაც იყო, იქ რაღაც ეჭვიანობა ვისი მხრიდან? მე არ ვარ ეჭვიანი, ანუ გამოიცანი ვისი მხრიდან? ხო, ეგ ამბავია. ანუ მე გადავდივარ იქითკენ და ვიცახე რომ ალბათ ისევ ეს რაღაცა სამსახური, მოდი ასე დავუქვათ, ეს პროფესია, სიმღერა, ეს კონცერტები, იქ ვიღაცას უნდა გაუღიმო, იქ უნდა გენეცველი, ჟენიჭირი მე რაღაცა, ეს მომენტი ყველას არის. ვინც მეორედ და მესამედ დაოჯახდით. ერთ დროს ეს ქალი იყო შენი შეყვარებული, მეორე ნახევარი, ჰქონდა ლტოლვა. აი გადის წლები, არ გახსენდება ხოლმე, ხო არ გიმეორდება ხოლმე, აი რაღაცა ვნება ხო არ მოგერება ხოლმე. მიცი რა, მაგას რაღაც სერპანტინული ქვია და პერმანენტული რაღაც მუგუნინება გარდასულ დღეთა რა, მოდი ასე ვიტყვი და მახსენდება ძალიან კარგად და ძალიან სიამოვნებს რომ ეს ყველაფერი იყო ჩემს ცხოვრებაში და რა თქმა უნდა მადლიერი ვარ მისი, იმიტომ რომ ეს წუთები, ეს დღეები და რაღაცა წლები არა, წელი გამოდის, მქონდა მასთან და ეს გამეორების მომენტი არ მაქვს, უბრალოდ ვარ ძალიან დიდი პატივისცემით და მიყვარს მას
შემთხვევაში ის რაც მე დავტოვე და რაღაცა ხვდები რომ არის დღეს მასში ის გრძნობა რასაც ჩემ დამიპატივისცემა ქვია და ის ჩამაწოდე გიბრუნებ ძალაერთობაში ეს მომენტია და ძალიან მომწონს ეს ამბავი რა. მიშო, შენთან რა ხდება? სიყვარული ყველა ასაკში არის ადამიანში და სხვადასხვანაირი ხედვა აქვს ადამიანს სიყვარულის მიმართ სხვადასხვა ასაკში. მე მაგალითად ხა ამ ასაკში ხა 27 წლის ვარ და უკვე სხვანაირად არის ჩემს ფსიქიკაში სიყვარული, ანუ ეს არ არის. სხვანაირად რანაირად? აი, სხვანაირად შევიგნე, ვიდრე მანამდე მყარებია ცხოვრებაში. ანუ ძიებაში ხარ დღესაც თუ? და ვფიქრობ, რომ იმდენად სიყვარული არის ექსტაზური მოვლენა ადამიანის ცხოვრებაში, რომ ახსნაც შეიძლება ისეთი ზედმეტი იყოს, იმიტომ რომ აქ დამოკიდებულია ემოციებზე და განცდებზე ყველაფერი, ანუ რანაირად განცდება. ექსტაზური სიყვარული რა არის? აი, რომელიც გასაზრდოებს და რაღაცა ენერგიას გაძლევს. იქ არის სხვადასხვა ფაქტორები, ეგ შეიძლება სექსზე იყოს გამახვილებული ყურადღება, შეიძლება საერთოდ ალტერნატივაზე იყოს, ანუ ალეგორიულად გიყვარდეს, შეიძლება პლატონსაც უყვარდა ესე და პლატონის ამბავი მიყვარს პლატონს, შენ გიყვარს პლატონი და პლატონა შვებაო. შენთან რა ხდება? გიტირია სიყვარულისთვის? მიტირია კი არა და სასწაულები ჩა. რა ჩაგიდენია? არ ვიცი, ბევრი რამე ხე კონკრეტულად. ვენები გადაუჭერეთ. რამდენად შეიძლება? ფანჯრიდან გადახტავები და ამას ლიფტთან მაქვს ადგილი, სადაც მთელი დღე ვივლივ და დავდგები, აი, გამოვიძახებ და მანდ მიტყდება ტირილი. სულ ეთყობა იგვიანებს. რატო მაიკო? ანუ უკვე რომ ავდივარ სადარბაზოში და გადავხარჯავ ამ ჩემი სიყვარულების პარანოიებს, ვიწყებ ლიფტთან ტირილს. ისე ხა ეთი არაფერ შუაში არ არის, მაგრამ რაღაც მინდა ვთქვა რა. ეხა უყურებდი მაიკო იქითა სავარდზე, საერთოდ არაფერ შუაში არ არის, მაგრამ მე და მაიკო ხო დიეტაზეა პირველი დაიწყე, ხო და მეც რაღაცა დავიწყე ეს დიეტა 2 თვეა და ეხა უყურე იქით სავარდზელში 4 ზის და ეგ დროც მოვა აქ 4 დავჭდებით. მაიკო, მე მესმის შენი, რომ აი რაღაცა გრძნობაა საჭირო, რომ აი შენ დაწერო, გამოიწვიო რაღაცა სიყვარულზე, მწველზე, რაღაცა აი მდუღარეცრემლით იტირო. ეს გამართლებული და ორმხრივი სიყვარული არ მომწონს. ხო, გასაგებია. მართლა გეუბნები. მე უნდა ვიტანჯებოდე, მე. ბატონ აყარებია და სალფური სიყვარულია ეს? ხო, სულ. იცი მა. არეუნები? უმალა თუ როგორ არის? იმან იცი? არ ვიცი, ანუ მე არ მაინტერესებს იმან რა იცი, სავარია მე ვიცი და მე მჭირდება. ხო, მაგრამ ვერ ახვედრებ თუ არ ახვედრებ? რომ მომინდეს რომ მივახვედრო ადამიანს, მაგ დროს შეიძლება უკვე სხვა ვიღაც იყოს ჩემი მუზა. ლევან ლაზარიშვილიც რატო შემიყვარდა? იმიტომ რომ წეროდა ძალიან კარგად. მე ლევანის ისტორია მახსოვს კი. მე და ლევანი ხო ვიზუალურად ერთად რო ვიდექით, ყველაზე სასაცილო წყვილი ყავით სოფლიოში. მე 150 კილო და ლევანი აი ამක. და მე ანუ ეს დაავადება მაქვს რა. ანუ ესე მე აი გვერდით არავინ არ მყოლი არასოდეს. აი ესე წარმოსახვით. ხო, მაგრამ აი დაიცადე წარმოსახვით რაღაცა საჭმელს უკეთებ თუ აი თუ ეს შედაშვება. ხო, ერთი თებში ცარიელიდებს ხოლმე, კი ეს მისთვის და რაღაც. მივიდე კლავიშებთან მივიდე და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება. დალი, შენ თუ გჯერა უიმედო სიყვარულის? უიმედო სიყვარული, არ ვიცი, არასოდეს არ შემყარებია ისე ჩემ ცხოვრების მანძილზე რაღაც უიმედობაში საერთოდ ეს ცოტა ფანატიზმსაც უკავშირებ აი ესეთ რაღაცას. როცა გრძნობ რომ ადამიანის არ უყვარხარ, არ უნდა ხაი რატო უნდა მოიკლა თავი, აი რატო უნდა აი ეს დაგემართოს. ცოტა გათამამებული ხო არა ხარ ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვიცი რომ შენ ბევრს უყვარდი უიმედოთ ესე და ბევრს ეუბნებოდი უარს. შენგან რა მოდის და იმისაგან რა ფლუიდები მოდის, იმის მიხედვით ხდება ორი ადამიანის დაკავშირება. ეს თუ არ მოხდა ქიმია ორ ადამიანს შორის, თავიდანვე მე მჯერა პირველივე ნახვით შეყვარება. ერთი ნახვით შეყვარება. კი, იმიტომ რომ ადამიანისაგან მოდის ზუსტად აი ის აი რაღაცა ენერგეტიკა, რომელიც აი ეს პლუსი და მინუსი ერთად ჩაიფრება სინათლე. მე ვარ უკვე ბოლო 15 წელიწადია ძალიან შეყვარებული. და ქიმია დღემდე გაქვს, ხო?
არ მეწყება? მომემზადე. ეხა არ დაიწყო, რამდენი ქმარი გყავდა და ისეთ რაღაცები არ დაიწყო. სალომე, არც ვაპირებდი მაგის კვას. რამდენი ქმარი გყავდა? ერთი. ძალიან ხშირად მე მინახავს ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ეს ის არის, ვისაც ვეძებდი მთელი ცხოვრება. იპოვა და დამთავრდა. აქვს საოცარი ვნება. გადის დრო და თურმე ეს ის არ ყოფილა. რამდენიც კი და. რამდენიც. არა, მქონია შენ მსგავსი რამე? როგორ არ მქონია ხა? რამდენიც კი და. სიყვარული ჩემთვის, აი სიყვარული, რასაც ნიშნავს, არის ის გზნობა, რაც მე მაქვს ჩემ შვილებთან. ის რომ არც აპდეიტი მჭირდება, არც არასდროს არ გადამიყვარდება, არანაირი რა უნდა მოხდეს, რა პრობლემა უნდა თქვა დაგვეჯახოს, რომ მე უარი ვთქვა ჩემ შვილებზე. გამორიცხულია. მაგრამ იცით რა მაინტერესებს ხალხონდალი? როგორც სალვადორის მოყვარული, რა თქმა უნდა, დალიზე ძალიან კარგი გართულება მაქვს. რა მაინტერესებს, როცა ადამიანი ხვდება და ესე ძალიან კარგი და უმაღლესი შერწყმა ქალისა და კაცის ეს არის მეუღლე, ცოლი, ქმარი რო ქვია. აი ეს ადამიანი, ზეგან მე ვსაუბრობ და თქვენ რაღაც თქვენ რომ რაღაცა გქონდათ რეაქცია, რომ თქოს ესე არ არის, მაგრამ ერთმანეთი არ უნდა შეცვალოთ, მაგრამ რაღაც ხო ხდება, რაღაცას ხო აძლევს შენსაც ის, რაც მან უნდა იცოდეს. გამოწეთნა, ეგრეთ წოდებული. ყველანაირი ურთიერთობა არის კომპრომისი. ამის გარეშე არანაირი ურთიერთობა არ არის. იწყებს ადამიანი შენ გამოსწორებას და გადაკეთებას. ეგ სხვადასხვა თემა. აი ეს არის კომპლექსი, ეგ არის კომპლექსი. ადამიანი უნდა მიიღოს იმისთვის ჩემ შემთხვევაში ყველა ქალს უნდა რომ შემცვალოს. სულ არის თემა ის რომ ხო მიცნობდი ვინ ვიყავი მანამდე, ხო იცოდი როგორ ცხოვრობდი. იცი რომ 700 მეგობარი მყავს და მე ხან ერთს უჭირს, ხან მეორეს უხარია და ამიტომ ძალიან ხშირად და მიწევს რას გეუბნება ხოლმე? რომ მაინც უნდათ რომ შეგცვალო. ქიმია არის აუცილებელი რამე. ეს ელემენტარულად სუნი ადამიანის რა, ვიღაცა ადამიანია რომ სუნია გიზეძი რომელიც შენიანია და ვიღაცა არის რომ აბსოლუტურად შენიანი არა. გონებრივი სიახლოვე ბადებს პატივისცემას. სულიერი სიახლოვე ბადებს მეგობრობას. ფიზიკური სიახლოვე ბადებს ტოლვას. ამათი ნაერთი არის სიყვარული. და ეს არის როგორ, ანუ პატივისცემა თუ დაინგრა, ინგრევა სიყვარული, მეგობრობა თუ დაინგრა, ინგრევა სიყვარული, ტოლვას თუ დაინგრა, ინგრევა სიყვარული. ანუ ამ სამივე რაღაცას სჭირდება შენარჩუნება. დათო, სექსი და სიყვარული. ახლოს აძა. გიყვარს და არ გქონია ურთიერთობა და აი ხა ეგეთი რაღაცა უკვე მარაზმი არის ხა. ბავშვობაში არც ის გინდო, არც ის იცოდი რა უნდა გექნა რაღაც მოშ, მაგრამ ხა თუ გიყვარს და არ ქონია, ეს უკვე ოდნა მარაზმია. თუ არ გიყვარს და ქონია, ეს ამის გზანია. ეგეც მარაზმია, ოღონდ რაღაც პატულიანი რაღაც, ნუ ეს უკვე ისეთი თუ დალეული გაქვს, ეგ იმ შემთხვევაში. მაგრამ ქონია ფხიზელ მდგომარეობაში არ გიყვარდა, მაგრამ ქონია ურთიერთობა. არა, გააჩნია რა ხა მე ხა იმას გეუბნები რომ ამ სიტყვასაც რაღაცნაირად აქვს სხვა ფორმები რა ეხა არ მძულს ელემენტარულად ეხა თუ მიეკარე ეხა მანდილოსანს ეს იმას შესაძლო არ გძულს ხო მაგრამ არ არის აუცილებელი რაღაც მინიმუმ რაღაც ქიმია გაქვს და ქიმიათ, მაგრამ თუ ფიზიკა არ გივარგე, ეხა უკაცრავად ამ ქიმითა შევსწავლ რა. ორი ადამიანი მაინც იქამდე სანამ ერთად არ გაიღვიძებენ, ერთმანეთს ეპრანჭებიან, ანუ რაღაცა ნიღბებით ურთიერთობენ. და ნამდვილი მე, ნამდვილ ქალს შევხვდები, როცა გავიღვიძებთ ერთად. უკვე იქ პრანჭიაობა იხსნება, იმიტომ რომ რაღაცა ბჭყალებში თქვათ, მოდი მიზანს მიღწეულები ვართ ორივენი და პრანჭო აღარ გვჭირდება. როცა გავიღვიძებთ ერთად. როდესაც მე ვესწრები რომ შენზე ადრე გავიღვიძო, გავიქცე კრუასანებით, ყავა გაგიტუღო და ამით გაგაღვიძო, ესე იგი ჩვენ დავიწყეთ ურთიერთობა. გაგიესებია ეგ როდეს. რა თქმა უნდა. ბექა, რამდენჯერ გიყვარდა შენ? მე არა, ეგ სიყვარულია? სიყვარული იყო, რაც შეგჭირდა? რას ქვია, თუ მჭირდა, სულ სიყვარული მჭირდა. დარდოდი კრუასანები. კრუასანებითაც მივლია და თონის ბუნებით მივლია და ის არა. მაიონეზებიდან. მაიონეზებით და ხაშნავებით. რატომ აი თუ გჭირს ადამიანს, ხა არ არის აუცილებელი, ხა მე რა სიყვარული თუ იყო, ყოველთვის სიყვარული ჩემთვის
რაც იყო ციხეში სამუშტი იყო რაც იყო რა თქმა უნდა იყო გასა მოძალადე თუ ყოფილხარ არ გეუბნები რომ გააუპატიურე არა ამას არ გეუბნები აი მოძალადე ერთხელ ორჯერ ციხეში მოხდი ერთხელ კიდე კაი გაუპატიურე რომ ჩამიჭერ არა გულისხმობ გაუპატიურებას აი მოძალადე რა ჩემი გადმოსახედიდან მე იმ კაცს არაკაც უწოდებ ვინც გოგოს ატყუებს იმის გამო რომ იმან რაღაც საწადეს მიაღწიოს იმ მანდილოსანთან სიყვარულებს უხსნის და ციხე აი ოქროს კოშკებს უგებს და ნიშბი მე ეგეთი ძონძი კაცები აი ფარჩაკი კაცია ის ვინც მანდილოსანს ატყუებს ნიშბი სექს მიაღწიოს იმისათვის თუნდაც თვეები დაჭიდეს არსებობს ამის კატეგორია რომ აი გამოაშტერებენ იმ მოგოებს და ძალიან ბედნიერები და ყველაფერზე მიდან ანუ ესენი არიან არაკაცები გინდოდა ჯერ ბიჭური აჰა კახეთში როგორ ხდება აი კახური სიყვარული ვენახში არა ვენახში არა აი კრუასანებით თუ ხაშლამით იცი რა შესაძლოა მე მგონია მაინც რომ რაც ხარის უნდა იყო ყოველთვის ადამიანთან ხა კრუასანი გასაგებია ხა გემრიელია მაგრამ თუ არ გიყვარს ეს კრუასანი და დილით ადექი და კრუასანი მიუტანე მეორე დღეს მაინც მიხარ ხაშლამა რაც გავიცანე აი ესე ნუ ხა გასაგებია ტყლაპი აქვს მარტო გურულებს და რა ხნას შენ მომისმენ ტყლაპით დაკერილი გოგო არ ვიცი ყველა ადამიანს აქვს თავისი დამოკიდებულება შეიძლება ჩვენ ახლა ამას ვამბობთ და ეს არ მოგწონს ვიღაცა წყვილს ზუსტად ასეთი ცხოვრებით უყვართ ერთმანეთი რაღაც გარკვეული ხა რაღაც ამიტომ ძალიან ინდივიდუალურია ეს ყველაფერი ხო რატო არის ხო ეგეთი წყვილებიც არ გვინახავს მე ერთ რამეს ვიტყვი რა თუ შეიძლება შევაწყვეტ თაფლით გაწყვეტინებ ჩემო მეგობარო ეგეც კახური სიტყვაა მაგითო გეუბნები სიტყვა მიყვარხარ ძალიან ბევრჯერ გვაქვს ყველას ნათქვამი აქ თქვენც დარბაზში და მაყურებლებს მით უფრო ამ სიტყვაში ნახე რამაღე რაღაცა ეს არის ერთადერთი სიტყვა და გვაქვს მარტო ქართველებს სადაც სიტყვაში იძახი რომ ხარ და ვარ მიყვარხარ ვარ როგორი სიტყვა ეს რომ ვარ არის ხო იმას რომ უყვარ და ძალიან ხშირად უყვართ და ღალატობენ რა არის ეს მე არ მჯერა უყვართ და ღალატობენ არ არსებობს ეს ნახეთ ქალებმა ამოიღეს არ არსებობს ეს ქალებთან კი ქალებს უნდა გითხოთ ამასობაში არის სულიერიც და ფიზიკური ზოგი ამასთვის ზოგი იმასთვის აი ჩვენ ძალიან გვინდა რომ ვითომ კაცებს გვეპატიო არა ნუ ეხა თუ თავს გზნობ კარგად ხო ეხლა რატო უნდა უღალატო ხო ხო მაგრამ ღალატია სულიერი და ფიზიკური ხო მაგრამ იწება საიდან აქედან იწება აქედან რო გაგექცა ეს არის თავრეთორე ფიზიკა ისეთია რა ისევ მიდვერთ ქიმიას არ ღალატია საყვარელი ადამიანის ბატონი ისე მე დავბრუნდი ამ შემთხვევაში არა რა თქმა უნდა მართლა გაილახები რატო გავილახე ეთერში არა ნუ აბა როცა იყო საყვარელი იმენში შეგედა არ გალატობდა და ეხლა რაღაცა შეეცვალა ერთი წუთით ჩემი მემატიანე სალომე გოგიაშვილი გისმენთ სალობის დროს მამაკაცებმა ეხა აქ ვიცხეთხართ არ თქვათ რომ არ გამძვრალხართ ერთი რა თქმა უნდა არა არ გწვენია ეგ არის უბედურება რა სისულელეთ ეძახ არა გიორგი გამძვრალ ხარ ორი ტვინი გვაქვს ჩვენ ხო და ქვედა ტვინი აი ჩაირთვება ეს დაიწყო ეხლა ქვედა შუა ტვინი რა შვება მე სხვანაირად ვერ გავაправებ მე შუა ტვინი არის მთავარი რაღაცა უნდა თქვა რასო სუსტები ვარ ადვილი დასაკერები ვარ გიღალატია იცი რა აი მე იმიტომ რომ მე მომენტიმა კაი ხუჯაძე რაღაცა დამეთახმა და კარგი ხარ იმიტომ რომ როცა გიყვარს ადამიანის შანსი არა გონება არ გაგირბის თვალი არ გაგირბის არავისკენ რა მე საერთოდ ძალიან რთული ვარ იმ მომენტში რომ ძალიან რაღაც ესთეტიკა მიყვარს სილამაზე მიყვარს და მე შემილია გამიკეთებია და ვიზავ ალბათ კიდე ცხოვრებაში რომ ჩემ საყვარელ ქალთან ერთად ეს ძალიან უხეშად ჟღერს ვიღაცის უზა მიგებელია ბაღლება რომ არ მჯეროდეს ახლა შენი დამაცადე რას ვიტყვი და ვნახოთ კარგი მე მგონია რომ შენ უღალატე შენს შეყვარებულს როდი ფიზიკურად შეყვარებულს ეხა შენ ლაპარაკობ სულიერ და ფიზიკურ რა თქმა უნდა ამაზეა საუბარი ფიზიკურად გიღალატია აი იგივე კითხვით გადადი რა თუ შეიძლება ხალათი ხარ და სხვაზე ფიქრობ არის ღალატი და ფიზიკურად რომ ვიღაცა ერთხელ ჩიკიბრიკის გააკეთე და მე რომ გამოიქცე და მოგენატრება და ჩაიგდე ღალატი არა აი მანდა აი ვერ ხსნი დარჩენილ შარვალს რო შემოგახევენ ამაღა მე ნახე ფიზიკური და სულიერი ღალატი ბექა შენ გიღალატია თუ არა შეყვარებულისთვის ხო და არ იხსნება არანაირად ამ დროს აი ეხა უნდა გადავიდეთ ქალების ყველაზე მეტად მიყვარხარ აი შენ
იმას არ შეგადარებ, თქვა თუ ვიღაცასთან რაღაც აზრი, ქონია თუ არა ღალატი, გიღალატია? პირო კი, კაი რას ბალავ ეხა შე. ეხლა რაც უნდა არ თქვა ვინ რა უნდა? არ თქვა ბეკა არაფერი. მე უფრო კარგად იცემენ ამ კითხვას. ბეკა, ფიზიკურად გიღალატია თუ არა ცოტისთვის. ფიზიკურად. სალომე საათი პირზე მე. მიდი, დაიწყე. ფიზიკურად. ვიღალატი. რა, всё. დათო ხუჯაძე შეიძრეგო? ოღონდ დაიჭირო. მე საერთოდ შევადარებ იმის. ხაბი არ მომჭრა. სალომე აპირებს რომ კითხოს. არ მიღალატია და ახსნი რატომაც. იმიტომ რომ იმ მომენტში, როცა მე ის მიყვარს და მიყვარდა, იმ მომენტში მე არც გამჩენია აზრი, რომ სადმე თუნდაც იგივე ფიზიკურად რაღაცა ტრიხტრიახ თუ რა გადაარქვა. შენ არ იყავი გულოსამანოში როგორ მომენტ მიხდი? მაგრამ ესე იგი რაღაცა მოხდა მე და იმას შორის, რაღაცა განელდა, რაღაცა გატკდა და მე შეიძლება კი ბატონო, მე გიღალატიანო. მე პირველი ცოლის შემთხვევაში ვიყავი 20 წლის და 10 წელი ვიცხოვრეთ, სადღაც 30 წლის ასაკში დავშორდის. გიღალატია თუ არა? ნუ იმ პერიოდში მე არ ვიცი, ხა 20 წლის ტიპი ვიყავი, რომელიც 6 თვე ხან რუსეთში ვიყავი, ხან ავეც სადღაც. ნუ ბიოლოგიური მოთხოვნილება და გეპატია. ეს და ახალგაზრდა ვიყავი და ვანჩე სხვანაირად ხედავ, ცოლი რა იყო, შვილი რა იყო. მეორეს თან რა დაგემართა? მეორე ცოლი სანამ ყავდა, არ მიღალატია, როგორც საერთოდ, როგორც უღალატე დავშორდი. რამდენი წლის იყავი მაგ დროს? რამდენი წელი იყავით ერთხელ? 10 წელი. 10 წელი ერთხელ. არ მიღალატე. დაუღალატე. არა, მეორე ცოლი. მედალი. არ მიღალატია. მესამე ცოლისთვისაც ცოლობის პერიოდში არ მიღალატია, რომ დავშორდით, ნუ თავისთავად გამიშდნენ ქალები და ნუ მეოთხე ცოლის პერიოდშიც ცოლები სანამ ყავს. არ შორდები პირდაპირ, ვეუბნები რომ კაცი მართლა შემიყვარდა და მივდივარ. არ ვიცი იგივე რომ ჩემს ცოლს ჩემთვის ეთქვა, მე ალბათ ვერ ვაპატიებდი, მაგრამ ნუ ქალისთვის ღალატი ვაფშე სხვა რამე, იმიტომ რომ რეალურად დაბადებიდან ქალი უკვე აზრია რომ შვილი უნდა შობოს. ქალი როცა ღალატობს არის საშიშროება რომ დაპენზიმდეს და ანუ შვილი გააჩინოს სხვა ადამიანისგან და კაცს ეგ არა აქვს და კაცისთვის ეს ღალატის თემა ქალთან შედარებით. დალი რატო ამოიხდნენ შე? თითქმის არაფერში ვეთანხმები. ვის? თითქმის ყველას. როცა ყავს ოჯახი, იქ უკვე ისეთი რაღაცაა, შეღმერთანდებ რაღაცა ფიცს. შენ რახან გადაწყვიტე რომ შენ უნდა იყო ცოლი და მეუღლე, ქმარი, ну იქ უკვე რაღაც სხვა აი სხვა საფეხურზე უნდა ახვიდე, რადგან სხვანაირად უნდა შეხედო ცხოვრებას. მე მაგალითად თანახმავა რომ იყოს ბოიფრენდის და გერლფრენდის ინსტიტუტი რომ კარგად ჩამოყალიბდეს საქართველოში, რომ სანამ გადაწყვიტა სადაც ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი, რომ მათ ერთად უნდა ცხოვრება და ერთად უნდა გაატარონ დარჩენილი წლები. ოჯახის დანგრევა არის ძალიან დიდი ტრაგედია. გასაგებია, მაგრამ რო არ დაინგრეს, ამიტომ იყოს ბოიფრენდის და გერლფრენდის ინსტიტუტი საქართველოში. ისიც ხდება რაღაცას, ნუ ვალამაზებ. არ ვალამაზებ, არა. სალომე ძვირფასო, შენი გამოცდილება გჭირდება ერთხელ. სალომე არ გამარხო ეს აბა შენ. რატომ ღალატობენ? აი რატომ შეიძლება გიღალატო შენმა ქმარმა? ვახო? ხო. კონკრეტე კარგი იყო. არ უღალატე. იცი რა? და შენ ფიქრობ რომ არ უღალ, რამდენი წელი ერთად? იცი, ეხა რო თქვა რომ იცი არ არსებობს ჩემი ქმარი მე არ მიღალატებს და ცოტა ვიღაცა რო ზის ეკრანზე, აი ეს პატრონსო რო იტყვის, ეგ არ შემილია. რაც არ უნდა იდეალური იყო, რაც არ უნდა კარგი იყო, მაინც შეიძლება გაექცეს შენ თვალი. აი როგორც გიორგიმ თქვა, ფიზიკური მოთხოვნილების ამბავია რა. კაცია, აი ვერ გაუგებ, მონადირეა, ვიღაცები უნდებათ ხოლმე. არ ვიცი, ხა არც მინდა რომ ეგ დაუშვა, მაგრამ ეგრეა. ვიღაცები უნდებათ ხოლმე და რაც არ უნდა მე თქვა რომ აი შანსია რომ ჩემზე უკეთესთან ვისთან უნდა წავიდეს, არიან ალბათ ჩემზე. შენ როგორ რამდენი ხანია რაც ერთად ხართ? 7 წელი. აბა ბონიემი, ყველა ერთად ავარ. 7 წლის განმავლობაში შენ ფიქრობ რომ არ უღალატია. იცი, მე რო ეხა დავიწყო ამაზე ფიქრი 7 წლის განმავლობაში, ვახო დილას 11-ზე რომ მიდის და საღამოს 9-ზე რომ ბრუნდება სახში რა შვება იმ დროს, შეიძლება ცოტა სხვა სტუდია არ მოხდეს. კიდე ერთ ქორწილში მოგვიწევს. რომ აბა გაბედოს. თუ არ დაანგრევ ოჯახს თუ გიღალატა.
ოპა კი რაღაცა იცი და მაპარება რა გინდა არა, კაი გამახსენდა თქვა ანეკდოტი და კაცი შევიდა სახში, მივიდა და გააღო საძინებლის კარები და აი ცოლი რა დღეში ყავს, იცი ტიპს, აი აქტებს მაგა ჭამა კაუჭი მავს. ნის რო? საყვარელს რა, ამ კაცის ცოლი. და ესე უყურებს ესა და მოგებულს მე ვხვდები. მე მგონი არა ყველაფერი ხდება ახალგაზრდები ვიყავით დავქორწილდით რაღაცა შეიძლება მოხდეს ის მაგრამ ჩვენი შვილები ყავს ვისაც ოჯახები გვაქვს და ვისაც თავარია და ჩვენი გვარი გაგრძელდება და იმ ადამიანების წყალობით ვინ ჩვენ გვერდზე იყო და დარჩებიან ჩვენი გვარი მთელი სამუდამო ჩვენ ცხოვრებაში შენი არ ვიცი მაგრამ მე ისევ ახალგაზრდა ვარ კი რა თქმა უნდა ესეც გამოდი სადღე გრძელო აჩა სადღე გრძელოზეც მithქვამს ისე რომ სპეციალურადაც მithქვამს ვიღაცის მოსაწონებლად ნეტა ეხა ისე ვთქვა რომ ამას ვიღაცასაც გაუპრანეთ რომ ეგ როდის ახალგაზრდობაში თუ ეხლა ეხა შეიძლება ვიღაცა იყოს ეხა და რაღაცა ეფლირტაო რა სუფრა ეგეთი ამბავი აი ეგ არის ყველაზე კაი კონდიცია ფლირტის კონდიცია ყველაზე კაი შენ საღამოს ნახავს ფლირტს არა სხვა რამე შევნა მამაკაცები როცა სუფრასთან არიან ხუთი კაცი და სვავს გია საკმარისია ერთი წამით ვინმე ქალბატონი შემოვიდეს აბსოლუტურად სხვა რაღაცა იწყება იმ სუფრასთან. ეს იმას კი არნიშნავს რომ ვინმე უკაცრავად დაუწყო ჩალიჩი ვიღაცას. აი რაღაცა სხვა ხიბლია კამას გესმის და იმპულსი ჩდება იქვე. მალე მიშო სულუხიას ექსკლუზივი სხვა რაკურსში. თელსიცოცხლეს იმისთვის ავსვამობდი გავიცანი 1-75 წლის ქალბატონი და მითხრა 16 წლის ვიყავი ჩემი ქმარი რო ვნახე და მის შემდეგ რამდენი გავიგონებ მის ფეხის ხმას ვცნობ და ყოველთვის გული მიცემსო აგარი გალი უპოვია მაგის ყველაზე საოცარი რა არის ეხა გაგიკვირდება და ჩემი ცოლი ჩემი მანქანის ხმას ცნობს უბანში რომ შევდი მარლა გეუნები ზეთი გაგზავნელიო აი მეთქი მე ძაღლი მცნობ და მეთქი ეგრეთ ყო და სალონეო და შენ მარტო ძაღლი მცნობ აი დალი მაგალითად შენი ქმარი ეჭვიანია ძალიან ძალიან იძინი ხი იცი რომ გოგო რო გინდოდა გვერდით დაგესვა ეჭვიანობა არ ნიშნავს რომ ის არ გენდობა არ ეჭვიანობა არის რომ ის ადამიანი რომელიც გიყვარს მე მაგალითად ყოველთვის გვაქვს ერთმანეთის დეფიციტი იმიტომ რომ არ ყოფნის უნდა გითხრათ ვინც არიცით დალი არის საოცარი კულინარი სასწაულებს აკეთებს როდემდე ვილაპარაკოთ წური არ წავედი დალითან ძვირფასო ტელემაყურებლებო ეხლა მოისმეთ ძალიან მაგარი ბიჭის მაგარი მომღერლის სიმღერას მიშო სულუხია იმღერებს თქვენთვის სიყვარულო რა ხარო უხილავისად კი ვარით ბრმახარო და მიღამდა გულირით გავახარო ის ხათამჩა თავი ქვაზე დავახალო და მიღამდა გულირით გავახარო ის ხათამჩა თავი ქვაზე დავახალო
უმაღლეს იმისთვისაც ვამბობდი სიმიღაც და მე ჩონგური წამიხდა Yatim kuchi Megopari gamirta Simi gatzda Mechonaguri Tamichta Yatim მეგობარი გამიხდა რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ სასიყვარულო თამაშები და დაბნეული სტუმრები. გამარჯვებული შოუში და მიპატიჟება კახეთში დიდ სუფრაზე. მე თქვენ გეპატიჟებით პატასთან კახეთში. ყველაფერი მათქმევინა, ვისთან სადავეთეოდი, მე ფურმალი შემაწერა. შენია მთვარე შენია თოა შენ უიდარდე ბექა ჩხაიძე სიყვარულმა ამღერა. თეთრებს თმებს ჩქარათორე მოდის იორგობის მოკლედ ვიწყებთ ძალიან მაგარ და ძალიან საინტერესო თამაშს. ნუ დაიძაბებით, არაფერი ისეთი, თქვენ გონიათ რომ ეს ყველაფერი არის მარტინი. ბრისილგაო, რამ გაგახსენა. მოკლედ, ორწყობილას თამაში. ეგ რა არის? ბავშვობის თამაშია. სიყვარულის ორწყობილა. მოკლედ, სასწაული უნდა მოხდეს ახლა. მე აგიხსნით თამაშის წესებს. თქვენ გადმოდიხართ, სხდებით აქ და სადაც გინდათ. რომელ ადგილზედაც გინდათ სახეზე დაიდეთ ორწყობილა და სახის გრიმასით თუ შეძლებთ რომ შეჭამოთ. მე ისემ შეაგვარი თუ გინდათ თავზე დავადე. ვინ საიდან რა სიჭერს ახლა გამოჩნდება, ხო? არა, გადმოდით. წავედით რა გაჩვენებ. მე მეჩქარებ. გადმოდით. სათამადო ადგილას მე დავჭდები. მე უჭის ოპერაცია მაქვს გაკეთებული და ვერ შევჩამდა. ეხლა ორწყობილა აიღეთ. დაიდეთ შუა. შენ გამოგება ყველაზე კარგი. გიორგის უყურეთ. გაჩვენებ. ეჩენიები ნუ შეჭამეთ გასა. აი, მომაწოდე 1-4 ცალი. შეხედეთ. ლიწერბებული გაქვს, შანსი არ აქვს. რა კარგად გამოგდა. მარჯვენა მკერდი შეხედეთ. 1 2 3 You know that every time შეჭამა. სანდან არა, მართლა შეჭამა. დააფიქსირეთ, პატამ სასაული ჩაიდირა. მეორე აღარ გავაკეთე. პატა. შენ დავარბიჟები ხო? ეს რა არის? მე ხაშკარის ნაჭრევი მაქვს, კისრით ნაჭამი. ბექას უყურეთ, ბექა მუშაობს. მოდი არა წვირიდან გვერდიდან პრიში ვერ ჩაი. ნუ დათო უჯათი აკეთებს ყველაზე სწორად და გასების პრიში ჩადება. ეს ჭამს პისტო. აი ამას მოყვა ინსტრუქცია. ხო. რა არა, დაიცადეთ. გიო ეს გადასება ობიექტი ფიზიკის. აბა გაანებინი.
ამაშო უდი. ნახე, გაჩერდი. რა? აი სად გამოგადგა ორმაგი სახე. როგორ არ გამოვიდა აგერ პატამ გაიმარჯვა. ხო გავიმარჯვა, რა არის? პატიანურად გააკეთა. აბა რა შეშნავდა? რას ნიშნავდა და ბოლომდე გაგვაპამპულა. პატამ გულიაშვილმა გაიმარჯვა. რა? ის იქნება ბინა და მე ისა. პატამ გაიმარჯვა, იმიტომ რომ პირველი შეჭამა მე თქვენ გეპატიჟებით პატასთან კახეთში კარგ არ არის გააგზინე, კარგ სუფრაზე. ჩემზე პური იყოს, რაც არ უჭამია 3 თვე. მე მარილს წამოვიღებ. თელავის თეატრის სცენაზე უნდა გაქეიფოთ. ოღონდ თავნა დავატრიალო ეს რა არის? პირობა. აი დაიმახსოვრე შენ კამანდა გელოდები. ერთი სიტყვით გამარჯვებული გვეპატიჟება კახეთში. აი არ გავიმარჯვე, ხო დავიმოყანო. არ გამარჯვე. ესე იგი ყველაფერი მათქმევინა, ვითაც ადავეთრეოდი, მე პურმალი შემაწერა. ოჯახად დამიგრია. რა გითხრათ, პატა, რო დავბერდებით. გავიხსენებთ გემრიელად, შიგრულად და მეტი რა შეგვჩება. მოდი მეორე თამაში, დავიწყოთ მეორე თამაში. ახლა შემოდის ვაფი. დაიწყოთ. მოგეთ. ეხლა ვიწყებთ მეორე თამაშს. აბძანდით თუ შეიძლება, გადაბძანდით. აჩი ვითამაშე. აჩი წავიდა. გამი ბანჯიანი ყვეს. ძალიან საინტერესო თამაშია. ქოქოსი, როგორც ხედავთ, და არის ძალიან საინტერესო თამაში. აჩი ითამაშე? აჩი უსუნდა თამაში ძალიან. ხო ეთქობა სახეზე. მოწადინებულია ძალიან. მიდი. აჩი მზად არის. ეს არის ქოქოსი. მადლობთ. აი ამ ქოქოსს. ასო გერა ქ. აი ამ ქოქოსს ავიღებთ და აბა რაღაც ისე აკეთებ. ამ ქოქოსს ავიღებთ და ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი. აი ამ ქოქოსს იდებს მუცელზე. აი ჭიპის არენაზე. და ცეკვით მუსიკაზე. ავდივარ ძევით. მოდი. ესე იგი პირველ ბლოკში ხო გეუნები ოჯახში. შეიძლება აი ესე ვიცეკოთ დიდი ხანია. როდეშულზე აი შეიძლება აი ესე რაღაცები ვიცეკოთ, გესმის? აი მაქსიმუმ, მაგრამ ანუ ზემოთ და გამოიძახე და ჩაიტანე. სალომე. მიდი. დაიცადე, გაჩერდი. აი, ზემოთ აიტანე. შენ ზემოთ აიწე, შენ ზემოთ. ნუ ლაპარაკო. ახლა მიდი. ნუ დერი ხარ კაკა. როგორია დავეგრევ. დოსი ხბოდემა. მოიცა. ნუ ყვანწალე. აუ, აქამდე ამოვიტანე, მე დავიჭერ. მოიცა. რა თამაშდება? ბინა. ბედაე. ბიჭო, შენ წაკდა მოიტანე. აი, დავაი, წავიდა. აი, დომაკა. დომაკა. შენ ჩავდი, შენ ეხა აჩიკო, შენ. ბატონე. ეს გააკეთე რა. მე რა გავშვები ასე არ ვიცი. რა მოგიგა? შენ ნუ ამოვიტანე, აქამდე არ ითვლება. უჩება. მოდი, იცი რა. მაგას აზრი აღარ აქვს, ჩინეთიდან სხვა გაწავა შენ იქ მალე. შენ მაგარი ხარ, წადი. ძალიან მაგარი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, მოდი. კარგად.
გოგო იხვანცალე მოდი გოგო მოდი იხვანცალე მიდი ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი დადებითი ჰორმონები გამოვყავით აი რაღაცა ვიმხიარულეთ მე ყოველთვის მიხარია როცა ჩემს გადაცემაში პრემიერაა ჩემი დიდი პატივისცემა მაიკო შენ და მე მინდა წარვადგინო მომღერალი უბრალოდ შენ მინდა რომ წარადგინო და შენი ლამაზი მუსიკა არასოდეს არ დამავიწყდება მე ჩემთვის ჩუმად დავიმახსოვრე შენ როგორ წერ მუსიკას მადლობა მე მინდა წარვადგინო ძალიან ნიჭიერი მომღერალი ახალგაზრდა მომღერალი მორის მელაძე ბათუმელი ბიჭია ჩემი თანაქალაქელია და ორმაგად მინდა რომ მიაღწიოს ძალიან დიდ წარმატებას და მე დავწერე პირველი სიმღერა და ესე იწყებს კარიერას საკუთარი სიმღერებით და მინდა ძალიან დიდი წარმატება ვუსურვო აი ამ ხელა გზაზე რაც მას წინ ელოდება მომგანი დიდი მადლობა აბა შენს გაიყინა დრო ველოდები მზეს და თოვს გაირინდა შორს ჩემი გული დამთხოვს ეს უსასრულოს გრძნობა რომელიც მათფობს დამრჩა ოცნება ყოველ წუთს და წამს მახსოვს დაღამდება დღე გათენდება ისევ თოვს მაინც გინადრე გული ვერა ფერტმოს თითქოს თარდება და ვეღარ გნახავ დასდროს დაშავდება მარტო შენ რომ გამათბო მაინც ვიმღერე ხოლო შენზე ვიმღერე მე ჩემს გულს დავუჯერე ვიცი დაგება ის დრო მომეხვევი და გამათბო დაბრუნდი გელოდები შენ სულელს ვერ შორდები მღერიდა გელოდები ვიცი გადის დრო გშორდები კიდევ უფრო ვერ გავიაზრე ვერასოდეს ვერ დაგთმო გელოდები დღეს გელოდები ხვალ დასე არ დავიღლები შენს ნატრაში ყოველ დღე მაინც ვიმღერე ხოლო შენზე ვიმღერე მე ჩემს გულს დავუჯერე ვიცი დადგება ის დრო მომეხვევი და გამათბო დაბრუნდი გელოდები შენ სულელს ვერ შორდები მღერიდა გელოდები ბექა ვიმღერე რამე ამ უმღერე მაყურებელს დღეს სიცოცხლე შენი გავს აპრილის ბრდოს
მაგრამ როგორც შველი მალე გარბის დრო ბოლოს მაინც მოვა ის დეკემბრის თვე დაიწყება თოვა და წაბლის ფერდვებს ნელა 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 გათეთრებს თვებს ჩქარათორე მოდის გიორგობის თვებს ნელა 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 გათეთრებს თვებს ჩქარათორე მოდის გიორგობის ამლამას თვალებს ასეთ დილს დაგას დრო არ შეიბრალებს დრო გატანსქავს შემორჩები მარადო შენ დარცადაგზე დღეს ვიღაცის ხარ თუ დღეს ვიღაცის მზე ნელა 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 გათეთრებს თმებს ჩქარათორე მოდის გიორგობის მე ძალიან მიყვარხარ, ძალიან მინდა რომ ჩემმა მაყურებელმა ეხლა მოგისმინოს და დარწმუნებული ვარ შენი აი ხალისიანი და აი ესეთი ცოცხალი სიმღერა. ხალისიანი სიმღერა სულაც არ არის? არ არის. თემატური სიმღერა არის და ეს არის ჩვენი სტუდენტობის სიმღერა, რომელიც დაწერა გიორგი გამსახურდიამ. ეს გახლავთ პოეტი, არაჩვეულებრივი, ეხა საზღვარგარეთ მოღვაწეობს. ფიქრობ რომ საინტერესო სიმღერაა. ჩვენ ორნი წავალთ და აღარ მოვალთ მე და თოს ხოლოდ არაფერს მთხოვს თავისთვის თოს თვარე
და შეგვიფარებს შენი ამ თვარე შენია თოა შენ უიდარდებ და ისიც მოვა შენ თქვი და ისიც მოვა ბოლოს და ბოლოს მორჩებით გლოვას ჩვენ ორნი წავალთ და აღარ მოვალთ მე და თოა შენია თოა შენ უიდარდებ და ისიც მოვა შენ თქვი და ისიც მოვა ბოლოს და ბოლოს მორჩებით გლოვას ჩვენ ორნი წავალთ და აღარ მოვალთ მე და თოა თოს Bravo! დიდი მადლობა, გაიხარე. აი მართლა ძალიან ლამაზი სიმღერა იყო და უკვე ხედავ ხილულად აი ეს ყველა ჩემი სტუმარი შენ საფლობელოში როგორ ქეიფობთ. არ არის პრობლემა. გაიხარე. მოკლედ გემშვიდობებით. ძვირფასო სტუმრებო, ძვირფასო ტელემაყურებლებო და მე დარწმუნებული ვარ თქვენ სტუმრებო ამ შემთხვევაში ჩემი მაყურებელი ხართ და ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. გემშვიდობებით.